თანამედროვე სტანდარტების საკლასო ოთახები, ახალი ტექნიკა, ახალი საგნები და სამომავლო გეგმები. ბორჯომის ბავშვთა და ახალგაზრდობის ცენტრში მესამე სასწავლო წელი საზეიმოდ გაიხსნა. კომპიუტერული პროგრამები, ინგლისური და რუსული ენების, ასევე ზოგადი უნარების შესწავლა და თეატრალური სტუდია. ეს იმ პროგრამების მცირე ჩამონათვალია, რომლებიც ბორჯომის ბავშვთა და ახალგაზრდობის ცენტრში არსებობს. ბორჯომის ბავშვთა და ახალგაზრდობის ტრენინგ ცენტრი ახალ სასწავლო წელს ახალ თანამედროვე ტექნოლოგიით აღჭურვილ შენობაში შეხვდა. ახალ სასწავლო წელს ჩვენ დავამატეთ მათემატიკის კურსი, დავამატეთ ჭადრაკის შემსწავლელი კურსი. გვაქვს თეატრალური სტუდია და მადლობა გადაუხადო კომპანია IDS ბორჯომი საქართველოს. მინდა მადლობა გადაუხადო კომპანიის გენერალურ დირექტორს ბატონ ზაზაკიკვაძეს ამ დიდი დახმარებისთვის. კომპანიამ საჩუქრად გადმოგცა ეს ახალი შენობა და ბავშვებს უწევთ ახალ თანამედროვე გარემოში განათლების მიღება. ცენტრის ახალი სასწავლო წლის დაწყებას მთავრობის წარმომადგენლები და დამფინანსებელი IDS ბორჯომი საქართველოს ხელმძღვანელი დაესწრო. ცენტრი არის ერთ-ერთი ალბათ ყველაზე საუკეთესო პროექტი, რომელიც ხორციელდება ამ ქალაქში. საუკეთესო იმ თვალსაზრისით, რომ ახალგაზრდების განათლება და ამ განათლების ხელშეწყობის პროცესი ითვლება, რომ არის სახელმწიფოსთვის ყველაზე პრიორიტეტული და როგორც წესი მიჩნეულია, რომ განათლებას ჩადებული ინვესტიცია, ეს არის ყველაზე ღირებული ინვესტიცია. მე ვიცნობ უკვე მის საქმიანობას, 2 წელზე მეტია, ძალიან კარგ შედეგს იძლევა. ეს არის ახალგაზრდებისთვის საუკეთესო შესაძლებლობა, დრო რომელიც მათ აქვთ გამოიყენონ კიდევ უფრო მეტი შესაძლებლობებისთვის. 2012 წლის დეკემბრიდან დაიწყო სწორედ IDS ბორჯომის მხარდაჭერით. ეს ჩვენ უკვე გვაქვს საშუალება ძალიან ბევრ ახალგაზრდას ბორჯომში იმის დამატებით, რა თქმასაც ისინი ღებულობენ სკოლაში, კიდევ შევთავაზოთ, ძალიან ბევრი კარგი რამ, რაღაცა მათ უფრო მეტად გაიღმაონ თავენ თვითონა. ბავშვთა და ახალგაზრდობის ცენტრში 254 მოსწავლე სწავლობს. როგორც ცენტრის დამფინანსებელი IDS ბორჯომის საქართველოს საზოგადოებასთან ურთიერთობის წარმომადგენელი ნიცა ჩოლოყაშვილი ამბობს, გასულ წელს ერთიანი ეროვნული გამოცდები ცენტრის 30 მოსწავლიდან 28 წარმატებით ჩააბარა. დღეს უკვე დაიწყო მესამე, ასე ვთქვათ, სასწავლო სეზონი, სასწავლო წელი და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ გვაქვს რამდენიმე სიახლე. პირველი, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი სიახლე არის ის, რომ ჩვენმა გასული წლის აბიტურიენტებმა, რომლებსაც ვამზადებდით ეროვნული გამოცდებისთვის მთელი წლის მანძილზე, 30 ბავშვიანი ჯგუფიდან 28 უკვე სტუდენტია და საკმაოდ ბევრმა მოიპოვა დაფინანსება, ანუ მაღალი ქულები ჩაირიცხა სხვადასხვა უნივერსიტეტში. ეს ძალიან სასიხარულოა ჩვენთვის და ეს უკვე ჩვენთვის არის რეალური შედეგი. ცენტრის გახსნის იდეა ქეთევა ნოზაძესა და ბორჯომის მაჟორიტარ დეპუტატს. ფინანსური მხარდაჭერა კი IDS ბორჯომს ეკუთვნის. ბორჯომის ახალგაზრდული ტრენინგ ცენტრი 2012 წელს გაიხსნა. მოსწავლეებს 7 მიმართულებით სწავლა სრულიად უფასოდ შეუძლიათ. ცენტრში მეცადინეობები გაკვეთილების დასრულების შემდეგ დღის 3 საათიდან იწყება. როგორც დამფინანსებელები ამბობენ, ცენტრის მთავარი მიზანი ახალგაზრდებში ცოდნის გაღრმავებაა.